Samsaukuneze meti xnis muxisxi axtalis dqeparkshi ma spetsialistebis mier shestsavla esaqiroeba rata kurortis territoria kidev ditxans daamshvenos. Unikaluri muxis shesakhe berma artskitsis, tumtsa Gurjanshi chamosuli turistebi didi interesi chenen da mastan samaxsoro fotoebsats igeben. Nakhot Meri Samakashvilis siujeti. Ეს ერთი შეხედვით ჩვეულებრივი მუხის ხე სამ საუკუნეზე მეტი სიტულის ტანძლიერი მუხა ახტალის ტერიტორიაზე დგას და კურორტის ისტორიის მოწმეა. ამას ჩემი ხე ჰქვია. ყოველთვის როცა აქავარ ხოლმე ვცდილობ რომ ხესთან გადავიღო სურათი. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. აი როგორც პიროვნება მიხვდი და მოიკითხო, ეს შემიძლია რომ ვესტუმრო და რაღაცა ჩემი ის დავტოვო და წავა. და უზრუნო ფრო კარგად თავავს. Ესეთი ენერგეტიკა აქვს მუხას. მუხასთან არაერთი საყვარელი ფოტო აქვს გადაღებული ჟურნალისტ მარინე ზარდიაშვილს. წლების წინ იგი ისეთი ლამაზი იყო, გულისხმდება რომ ახლა ვეღარც ისნობს ისე შეცვლილა. ეს ხე მგონია რომ არის ამ კურორტის სავიზიტო ბარათი. მე აქ ვცხოვრობ კრედიტ კორპუსში და ძალიან ხშირად სეინოდით შვილები აქ თავზარდე და რაღაცა რიტუალი მქონდა რომ აუცილებლად ამ ხის ქვეშაც უნდა გამევლო. და ძალიან მეყვარს. აი ავლა ჩავლის დროს ხან მივეხუტები ხოლმე. არის ცნობილია ეზოთერიკაში ესეთი ცნება რომ თურმე თუ ხეს ჩაეხუტებ იმის ენერგეტიკა გადმოდის და რაღაცნაირად განიტვირთები. რამდენი ხანია აღარ მინახია და ცოტა შეთხელებული აქ. ვარჯი ეტყობა ნაწილი ტოტები გაუხმა. ეს იყო უშველებელი, აი ქამდე გადმოდიოდა და ქვეშა იმ თლიანად ფარავდა ამარეს. მისი შეფასებით თუ რაიონი ამ მუხაზე ისე იზრუნებს, როგორც თელაველები ჭადარს უფრთხილდებიან, იგი გამოცოცხლდება და პირვანდელ სილამაზეს დაიბრუნებს. თელაველები კი გვაჭარბებენ თავს თავიანთ ჭადრით, მაგრამ არც ეს არის ნაკლები. მუხის ხე რომ სპეციალურ შესწავლასა და დაცვას საჭიროებს, ამის შესახებ კურორტ ახტალის დირექტორი გიორგი უტიაშვილიც საუბრობს. ჭირდება ყოველწლიურად მოვლა, პატრონობა, შეწავლა უნდა, რასაც ამ შეწავლას ჩვენ ვერ ვახერხებთ. საჭირო არის, ეს არის უნიკალური ხე, რომელიც იშვიათობა არის საერთოდ ამ ხელამ, ამ წანის და ამ წლოვანების მუხის არსებობა. საჭირო არის მისი უფრო მეცნიერულ დონეზე შესწავლა და დამუშავება ხის სხვადასხვა ბავნე წერებისა და დაავადებებისა. მისივე აზრით, თუ მუხასთან ტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა, იგი უამრავი ადამიანისთვის მიმზიდველი ადგილი გახდება. აქ უნდა გაკეთდეს სკვერი, აქ უნდა მოეწყოს სხვადასხვანაირი, ის აი უნდა იყოს შემოსავლელი მუხის გარშემო, ბილიკი, ვაინც სვანეზე დადიან და ულიან გარშემო და სკამები იყოს კიდე განთავსებული და ასე შემდეგ, რაც ინფრასტრუქტურაში იქნება გაწერილი, ამას ნორმალურად დაფიქრება უნდა და ნორმალური პროექტის გაკეთება უნდა და იმდაგვარად უნდა გაკეთდეს, რომ არც მუხა დავაზიანოთ და თანაც უფრო მიმზიდველი იყოს. სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსული და ადგილობრივი ტურისტებისთვის და ნახველებისთვის. ახტალაზე ყოველდღე უამრავი ადამიანი სეირნობს. ბევრს შესაძლოა ამ ხესთან ისე ჩაუვლია, რომ ყურადღებაც კი არ მიუქცევია. ალბათ იმიტომ, რომ მოულელობა ასე დაეტყო და მისი უნიკალურობა აღარ ჩანს. უძველესი დროის საქართველოში მუხა ვაზთან ერთად გამორჩეული საკულტო მცენარე იყო. სიცოცხლის ხეს განასახიერებდა და თავისი მერქნის სიმტკიცის გამო შეუდრეკელობისა და უკვდავების სიმბოლოს წარმოადგენდა.